მოგესალმებით ყველას. ილოცავთ ახალი ტომის დაბადებას. გამოყოფდი ახალგაზრდა გოგოს, რომლის ლექსიც მათთან მომეწონა და დაულოცავ ამ პოეზიაში ახალგაზრდებულ გზას, წარმატებებს ვთქვით და ასევე ვისურვებთ ყველას წარმატებებს და მადლობა ბატონ თემუს იმისთვის, რომ ახალგაზრდებს აძლევს იმის შანსს, რომ მზე იხილოს მათთან ლექსები. აგუდგება ახალ სახეებსაც და მათთან წარმატებებს. წაგიგიხავთ ერთ-ერთ ახალ ლექსებს, რომელიც დღევანდელობას აღარც მდინარე, აღარც ტივე, აღარც სატივე, ცხოვრება ერთი ხელის მოსმით გავიმარტივეთ, აღარც დედული, არც მამული, აღარც მთაველი, ყველა მოგვტაცა, ღიმილ თითო მტკაველი, ვინც დაბინგრია ეკლესია მეფის სასახლე, ჩვენი ნებით, ჩვენს მიწაზე ჩამოასახლეთ, უდე დაენოთ, დაურწმუნოთ გამოზრდილები დაჭეხილ, მამულს ასვისებენ ჩვენი შვილები, წინაბართ საფლავს წავაყარეთ ეკლის ტოტები, ქართულ სიმღერებს ვანაცვალეთ უცხო ნოტები, მიმბაძველობა თან მოგდევდა როგორც სახადი, ვერ რაკუმტერო არ მეგონა, აქ თუ გნახავდი, თუ ჩემ მიწაზე მსახურადაც დაგიდგებოდი აღარ მეგონა, მე ხომ უწინ ხმალით ხვდებოდი, დღეს საამაყო ქართველობა ჩუბად დავკალით, სხვამ გამოლესა ნამგალი და მომკა სამკალი, ჩვენ თრიაქისგან დაბინდული ვიგეთ ვერაფერს, უხმოდ მივართვით მტერს მამული, ფლიდებს ვერაგებს, რაღა გიწამლო, იმედებით აღარ გვახელებს, ყველგან სვედანი ჩაანაცვლეს გმირთა სახელებს, რა შევესწარით დღესდღეობით მუხას პოვს მული, ალ შემონთებულ ქართულ მიწას ხორხოცით ვულით, აღარ გვადარდებს, აღარც მოძმე, აღარც მთაველი დატოვებული, ადლი მიწა გახდა მტკაველი, ვეღარ შევერგეთ წინაპრისგან გადან ნახული მიწა ქართული, დღეს კი მტერთა გავხდით მსახურნი, როგორ არ მინდა იმედები გადავიწურო, ვაი მამულო, დაქცეულო როგორც მიწურო, შემოგვესია მულად მტერი, თებო ველებო, არ მინდა ვნახო საქართველო უკართველებო.